Ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან და ანა ლაპიაშვილთან ერთად. მოგესალმებით, უსმენთ რადიო მაესტროს FM 94.7 და 7-ზე. ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა, რომელსაც დღეს მე ანა ლაპიაშვილი წარუძღვები და სანამ ჩვენ სტუმრობთან ერთად დღის მთავარ თემაზე ვისაუბრებთ, იქამდე გაგაცნობთ დღის სიახლეებს, რომელიც მედიის და არა მხოლოდ მედიის ყურადღების ცენტრში მოექცა. პოლიტიკური ციებ-ცხელება კიდევ უფრო აქტუალურია და კიდევ უფრო აქტიურდება წინასაარჩევნო კამპანია. მათ შორის რესპუბლიკელები ოფიციალურად დღეიდან წინასაარჩევნო კამპანიაში სრულად ერთვებიან. ეს განცხადება დღეს 12 საათზე გაკეთდა რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარის მხრიდან ხათუნა სამნიძემ. დავით უსუფაშვილი პარლამენტის მოქმედი თავმჯდომარე წარადგინა სიის პირველ ნომრად. ამავე დროს დღესვე გახდა ცნობილი, რომ აჭარაში ცალკე დამოუკიდებლად დავით ბერძენიშვილი იქნება წარმოდგენილი, რომელიც აჭარაში საბჭოში ადგილის დასაკავებლად იბრძოლებს და სწორედ აჭარის სიაში იქნება პირველი ნომერი. დღესვე ცნობილი ხდება ისიც, რომ მინისტრები, რომლებიც სამთავრობო გუნდში რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები იკავებდნენ ადგილებს, დატოვებენ თანამდებობებს თინა ხიდაშელი და პაატა ზაქარიაშვილი გარდა გიგლა აგულაშვილის. რესპუბლიკური პარტია დატოვა მან და გიორგი კვირიკაშვილი სამთავრობო გუნდში დარჩა დღეს მოქმედი გარემოს დაცვის მინისტრი. ჩემთვის დიდი პატივია სამთავრობო გუნდში ქართულ ოცნებასთან ერთად გავაგრძელო საქმიანობა, ნათქვამია გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის გიგლა აგულაშვილის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. მოგვიანებით გაირკვა ისიც, რომ ის სავარაუდოდ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წევრი გახდება. იქნება თუ არა სიაში, ეს უკვე სხვა საკითხი არის. რესპუბლიკური პარტიიდან წამოსული გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი ქართულ ოცნებას უერთდება. ამის შესახებ მან თავად განუცხადა მედიის წარმომადგენლებს და აღნიშნა, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი არის იმ პარტიის ხელმძღვანელი და თავმჯდომარე, რომლის გუნდშიც ის განაგრძობს მუშაობას. შესაბამისად, მისი თქმით, შეთავაზება გულისხმობდა იმასაც, რომ როგორც აღმასრულებელი ხელისუფლებაში, ასევე მის გუნდში დარჩენილიყავი, რა თქმა უნდა, პარტიის წევრობაც იგულისხმება ამაში, ამბობს გიგლა აგულაშვილი. თუმცა როგორი იქნება პარტიის და მისი გეგმები, ერთობლივად ეს დაზუსტებული არ არის. გარემოსა და დაცვისა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი ამბობს იმასაც, რომ მისი სურვილია თინა ხიდაშელი და პაატა ზაქარიაშვილი მათნაირი თანამდებობის პირობები ბევრი იყვნენ ხელისუფლებაში. ამის შესახებაც მან დღეს მოგვიანებით ისაუბრა. კითხვასთან დაკავშირებით მიიღეს თუ არა ზაქარიაშვილმა და ხიდაშელმა შეთავაზება პრემიერ-მინისტრისგან, რომ რესპუბლიკური პარტია მათაც დაეტოვებინათ და თანამდებობები შეენარჩუნებინათ. აგულაშვილი ამბობს, რომ ამასთან დაკავშირებით მას ინფორმაცია არ აქვს. თინაც და პაატაც წარმატებული მინისტრები არიან, ყველა დაამეთანხმება, რომ მართლაც ბევრს მიაღწიეს თავიანთ ფორმატებში და ვისურვებდი, რომ მსგავსი თანამდებობის პირები ბევრი იყო საქართველოს ხელისუფლებაში. როგორც ჩანს, პოლიტიკური კონიუნქტურა პარტიულთან არ არის თავსებადი და ალბათ მათი გადაწყვეტილება ამით არის ნაკარნახები. მათ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რაც მიიღეს და მე ამას ვერ შევაფასებ, ამბობს აგულაშვილი. თავად აგულაშვილის გადაწყვეტილებას ძალიან სამწუხარო უწოდა ხათუნა სამნიძემ. მან აღნიშნა, რომ ეს უბრალოდ მისი გადაწყვეტილება, რომელსაც არ ეთანხმება და მიიჩნევს, რომ არ არის სწორი გადაწყვეტილება. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა მოგვიანებით კიდევ ერთი განცხადება გააკეთა, რომელშიც აღნიშნული არის, რომ ის აქტიურად ჩაერთვება საარჩევნო კამპანიაში და აპირებს, რომ აღმასრულებელ ხელისუფლებაშიც გააგრძელოს საქმიანობა. ქართული ოცნებიდან იქნება თუ არა ის მაჟორიტარად წარდგენილი, ან საარჩევნო სიაში მოხვდება თუ არა. ამასთან დაკავშირებით ის ამბობს, რომ ჯერ არც შეთავაზება ჰქონია და არც სამ საკითხთან დაკავშირებით განხილვები ყოფილა. კითხვაზე მიიღო თუ არა მან პრემიერისგან გარანტიები, რომ არჩევნებში ქართული ოცნების გამარჯვების შემდეგ თუ არა მთავრობაში დარჩენა, არამედ თქვათ პარლამენტში მოხვედრის საშუალება იქნება, ის ამბობს, რომ გიორგი კვირიკაშვილთან კონსულტაციების დროს საუბარი მომავალზე იყო, თუმცა მისთვის ამოსავალი წერტილი გარანტიების მიღება არ ყოფილა. ჩემთვის საკმარისია ის ამოცანები, რა ამოცანების განხორციელებასაც გეგმავს პრემიერ-მინისტრი, ასევე ის პირადი ურთიერთობა, რაც ჩვენ ერთმანეთთან გვაქვს და პირადად მასთან, ასევე გუნდის სხვა წევრებთან, ამბობს გიგლა აგულაშვილი. ის როგორც ჩანს აქტიურად ჩაერთვება ქართული ოცნების იმ კამპანიაში, რომელიც აქტიურად სწორედ 13 ივლისიდან უნდა დაიწყოს, როგორც დაანონსებული არის. ქართული ოცნება მაჟორიტარების სიას 13 ივლისს საგურამოში წარადგენს და როგორც გიორგი ვოლსკი აცხადებს, 18 ივლისამდე სრულად იქნება ცნობილი როგორც მაჟორიტარების, ასევე პარტიული სია. აგულაშვილმა დღეს ისაუბრა ასევე რესპუბლიკელების იმ შეფასებებზე, რომელიც მისი მისამართი გაკეთდა და უნდა აღინიშნოს ნამდვილად, რომ გიგლა აგულაშვილი მიმართ კრიტიკა ძალიან ცირე იყო რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლების მხრიდან. მათ მხოლოდ ის აღნიშნეს, რომ გულდასაწყვეტია არჩევანს არ ეთანხმებიან, არასწორი უწოდეს მის არჩევანს და ასე შემდეგ. თუმცა გიგლა აგულაშვილმაც თქვა, რომ რესპუბლიკელების რბილი შეფასებისთვის ის მადლობას იხდის,
და მან განაცხადა რომ შეეძლოთ მის ყოფილ თანაპარტნიორებს უფრო მკაცრი შეფასებები გამოიყენებინათ იმისთვის რაც მოხდა, მაგრამ მან მადლობა გადაუხადა მეგობრებს სწორედ ამ რბილი შეფასებისთვის და აღნიშნა რომ ის უბრალოდ ირჩევს იმ გუნდთან ერთად მუშაობის გაგრძელებას აღმასრულებელ ხელისუფლებაში, რომელთან ერთადაც ამ დროის განმავლობაში მუშაობდა. რესპუბლიკური პარტიის ხათუნა სამიძის განცხადებით, როგორც გვეკითხარით, გიგ ლაკულაშვილის გადაწყვეტილება შეცდომად არის შეფასებული. რა მოხდა რეალურად პარტიის შიგნით და იყო თუ არა ამაზე სხვა შეფასებები, ეს უცნობი რჩება. ფაქტი არის, რომ დღეს ღიად საკმაოდ რბილი იყო რესპუბლიკური პარტია გიგლა აგულაშვილის მიმართ. თავად გარემოსა და დაცვისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრი ამბობს, რომ ის გააგრძელებს მუშაობას და მისი მომავალი თანაპარტიელები კი აცხადებდნენ, რომ შეფასებისას რომ რჩებოდათ შეფასება, რომ რესპუბლიკელებს ჰქონდათ მოლოდინი, რომ მათ მინისტრებს გაათავისუფლებდნენ და რადგან ეს მოლოდინი არ მოხდა, ამიტომ მათ რესპუბლიკელებს ის განცხადებაც კი დაუწუნეს, რომელიც დღეს გააკეთეს მაგალითად ზაქარია ქუცნაშვილმა. კითხვაზე რა გახდა თავად რესპუბლიკელი გიგლა აგულაშვილის პარტიიდან წასვლის მიზეზი და მთავრობაში დარჩენის მიზეზი, ამასთან დაკავშირებით აღნიშნავენ ქართული ოცნების წევრები, რომ თავად არ სურთ კომენტარის გაკეთება და სწორედ გიგლა აგულაშვილს დაუტოვეს ამაზე საუბრის საშუალება და უფლება. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოვალეობას კი ქეთევან ციხელაშვილი შეასრულებს, მის ადგილს პაატა ზაქარიაშვილი დათმობს და ის პარტიასთან ერთად გააგრძელებს მუშაობას, თუმცა ზაქარიაშვილი ამბობს, რომ ის ბუნებით არის აღმასრულებელი ხელისუფალი და ვერ წარმოუდგენია საკუთარი თავი პარლამენტში. როგორი იქნება მისი გეგმები, იქნება თუ არა სიაში ან რომელიმე უ ანზე მაჟორიტარად წარმოდგენილი, ეს უცნობია. როგორც ხათუნა სამნიძემ ჩვენთან პირდაპირ ეთერში დღის 15 საათზე განაცხადა, უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი რესპუბლიკელების პარტიული თუ თქვათ მაჟორიტარული უბნები, სად იქნებიან ისინი წარმოდგენილები და სად იმუშავებენ ამ მრჩეველთან იმისათვის, რომ მიიღონ ხმები. რესპუბლიკურმა პარტიამ საარჩევნო ის მხოლოდ ნაწილი გააცნო დღეს საზოგადოებაზე, როგორც გვეკითხარით, დანარჩენი რამდენიმე დღეში გაირკვევა. ფაქტი არის, რომ დავით უსუფაშვილი იქნება სიის სათავეში, ხოლო დავით ბერძენიშვილი უკვე აჭარაში გადაინაცვლებს საარჩევნო კამპანიის პერიოდში და სწორედ იქ იბრძოლებს საკუთარი პოზიციების გასამყარებლად. რაც შეეხება მათ გეგმებს, ისინი აღნიშნავენ, რომ იბრძოლებენ ისე, როგორც ეს აქამდე მათ პოლიტიკურად უკეთებიათ. თავად ბერძენიშვილი ამბობს, რომ მართალია მცირერიცხოვანი პარტია არის რესპუბლიკური პარტია, მაგრამ აუცილებლად გააკეთებენ უფრო მეტს, ვიდრე ვთქვათ სხვა პარტიები და ის აღნიშნავს, რომ ყოველთვის ბევრად კარგი სამუშაო ტარდებოდა რესპუბლიკელი მინისტრების მხრიდან და მათი მუშაობა იყო ყოველთვის საუკეთესოზე ორიენტირებული, ამიტომ ისინი ამბობენ, რომ ამ მრჩევლს სწორედ ამ ფორმატით შესთავაზებენ მომავალშიც საკუთარ სამსახურს. თინახიდაშელმაც ის დაუბრა დღეს მის თანამდებობიდან წასვლის შესახებ და ასევე იმ გეგმებს, რომელიც პარტიას უკავშირდება. თავდაცვის მინისტრი ჯერ რჩება უწყებაში, ის პოსტს დატოვებს მას შემდეგ, რაც შეერთებული შტატებიდან დაბრუნდება და დღეს გაემგზავრება თინახიდაშელი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ის ამბობს, რომ ბუნებრივია ნაკამდე როგორც მოვიდა პარტია, ზუსტად ისე ცივილიზებულად უნდა დასრულდეს ეს პროცესი და თავდაცვის სამინისტროში არის რამდენიმე ძალიან სასწრაფო დასასრულებელი ღონისძიება, რომელსაც ახლა გადაბარების რეჟიმი ხელს შეუშლის და პრობლემას შექმნის ქვეყნისთვის. მათ შორის ერთ-ერთი არის რამდენიმე დღის წინ თბილისში გაფორმებული მემორანდუმი, რომელიც ივლისის შუა რიცხვებში ამერიკის შეერთებულ შტატებში დაგეგმილი შეხვედრებისას უკვე სამუშაო გეგმის ნაწილის განხილვას მოითხოვს და ამიტომ ამერიკის შეერთებულ შტატებში გაემგზავრება, პროცესი დასრულდება და იქიდან დაბრუნების შემდეგ უკვე კონკრეტულ რიცხვზე მოხდება შეთანხმება პრემიერ-მინისტრთან, როდის დატოვებს ის თანამდებობას. მე არ ამგონია, რომ ასეთი მნიშვნელოვანი იყოს, რომელ რიცხვში და რომელ საათზე მოხდება ეს. პოლიტიკური გადაწყვეტილება თქვენთვის ცნობილია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ და მე და პრემიერი ამ შემთხვევაში ერთ აზრზე ვართ. არასოდეს მივცემ ჩემს თავს უფლებას შუაში მივატოვო პროცესი, რომლის წარმატებისთვისაც მთელი წლის განმავლობაში ვიბრძოდი, ამბობს თინახიდაშელი. შეგახსენებთ იმასაც, რომ საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის შესახებ მემორანდუმი ამერიკის შეერთებულ შტატების სახელმწიფო მდივნის ჯონ კერის საქართველოში ვიზიტისას გაფორმდა. ამ ხელშეკრულების მნიშვნელობაზე არაერთხელ ვისაუბრეთ და მისი შინაარსის მნიშვნელობა საქართველოს სახელმწიფოებრიობისათვის, რომ განსაკუთრებულად ღირებულია, ამასთან დაკავშირებით ყველა პოლიტიკური პარტია ერთსლოვნად თანხდება. პოლიტიკის კეთების ევროპული კოალიციური სტილი რესპუბლიკელებისათვის არის ჩვეულებრივი, ასეთ იყო დღეს დავით ბერძენიშვილის პოზიცია. ის ამბობს, რომ ქართული ოცნებისათვის ეს აღმოჩნდა დაუძლეველი სიმაღლე და უფრო მეტად კრიტიკული სწორედ ყოფილი თანა კოალიციელების მიმართ მისი განცხადებები იყო. როგორც ის ამბობს, კამპანიის ლიდერმა დავით უსუფაშვილის განცხადების მოშველი
ვიცით რომ მზად იყვნენ რესპუბლიკელები რომ გამოცდილების შესაბამისად მინისტრები ყოფილიყვნენ საკუთარი ფუნქციების შემსრულებლები და საარჩევნო კამპანიის დროს მაგათა თინახი და შელი ჩართულიყო ამ კამპანიაში და სხვა მინისტრებს შეენარჩუნებინათ თანამდებობები, მაგრამ ერთპარტიული მთავრობა მინდაო ეს ნათქვამი აქვთ ამბობს დავით ბერძენიშვილი ქართულ ოცნებაზე, ევროპული კოალიციური სტილი პოლიტიკის კეთებას და რესპუბლიკელებისათვის ჩვეულებრივი საქმე არის, თუმცა ქართული ოცნებისათვის დაუძლეველი სიმაღლე აღმოჩნდა, ასეთია შედეგი ამბობს ბერძენიშვილი. რესპუბლიკურმა პარტიამ საარჩევნო კამპანიის რეჟიმში გადასვლის შემდეგ ოფიციალურად განაცხადა, რომ შესაბამისად მთავრობაში დაკავებულ თანამდებობებს დატოვებენ თინახი და შელი და პაატა ზაქარიაშვილი. გიგლაგულაშვილის შესახებ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. ამ გადაწყვეტილებებს მოჰყვა ასევე შეფასებები ექსპერტების მხრიდანაც. გია ხუხაშვილი ამბობს, რომ აგულაშვილის გზას ძალიან ბევრი რესპუბლიკელი დაადგება. როგორც ანალიტიკოსი აღნიშნავს, რესპუბლიკელების შანსები არჩევნებში წარმატების არის ძალიან მცირე და სწორედ აქედან არის ნაკარნახევი ის გადაწყვეტილება მისი თქმით, როგორიც მიიღო მთავრობის ერთ-ერთმა წევრმა, ყოფილმა რესპუბლიკელმა და მომავალმა ქართული ოცნების წარმომადგენელმა. ხუხაშვილი ამბობს, რომ სამომავლო შანსები არის ძალიან პესიმისტური და სინამდვილეში დავით უსუფაშვილი მართალია მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურაა ქართულ რეალობაში, მაგრამ პარტიის რეიტინგი არ იძლევა საშუალებას, რომ იყოს პოზიტიური განწყობები. ჩემი აზრით, საზოგადოების გაგებით რესპუბლიკურ პარტიას სისტემური ხარვეზი აქვს, რომლის გადალახვაც ძალიან გაუჭირდება. რესპუბლიკური პარტია ქართულ საზოგადოებაში არც არასოდეს სარგებლობდა განსაკუთრებული ექსკლუზიური მხარდაჭერით. გამომდინარე იქიდან, რომ მათ ძალიან გაუგრძელდათ ბიძინა ივანიშვილის რესურსზე პარაზიტირება და ძალიან დააგვიანეს იმისთვის, რომ სრულფასოვანი კამპანია დაეწყოთ, ელექტორალური სეგმენტი ეპოვათ. ძალიან სკეპტიკურად ვუყურებ მათ შანსებს, უბრალოდ არ ვიცი ამორჩეველი, რომელმაც რესპუბლიკურ პარტიას უნდა მისცეს ხმა. ასეთი არის გია ხუხაშვილის პოზიცია. მისივე თქმით, ეს პარტია წინა საარჩევნო კამპანიის დაგვიანებით იმიტომ იწყებს, რომ ევროპული მიდგომი ხსნის, თუმცა როგორც ის ამბობს, ეს არის მენტორული ტონი საზოგადოებასთან ლაპარაკი და რატომღაც ხუხაშვილის თქმით ისინი მიიჩნევენ, რომ სხვებზე უფრო ინტელექტუალურ ძალას წარმოადგენენ, სინამდვილეში კი მისი თქმით ხშირ შემთხვევაში ფსევდო ინტელექტუალიზმში გადადის. მათი ქმედებებიო აღნიშნავს ანალიტიკოსი. ორი რესპუბლიკელი მინისტრი თანამდებობას ტოვებს და ხუხაშვილი ამბობს, რომ აგულაშვილის გზას ძალიან ბევრი რესპუბლიკელი დაადგება, ანუ დარჩება ქართულ ოცნებაში და ძალიან ბევრი აქტივისტი დატოვებს პარტიას მისი შეფასებით. როგორი არის პარტიის გეგმები, რატომ დაიწყო შედარებით გვიან წინა საარჩევნო კამპანია რესპუბლიკურმა პარტიამ და რას გეგმავენ ისინი, რომ შესთავაზონ ამ მრჩეველს? ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ვისაუბრებთ დავით ბერძენიშვილთან. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს და რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად ვისაუბრებთ აჭარაზეც, რომელიც თქვენი საარჩევნო ამ კამპანიისათვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პლატფორმა იქნება. თავად პარტიის გეგმები, რომ რეზიუმირება გავუკეთოთ დღის ბოლოს, რაზე გაკეთდება აქცენტი უსუფაშვილი რესპუბლიკელების მხრიდან წინა საარჩევნო და რატომ დაიწყო შედარებით გვიან სხვა პარტიებისაგან წინა საარჩევნო კამპანია რესპუბლიკურმა პარტიამ? მოგესალმებით, მე ვესალმები თქვენს მსმენელს. რესპუბლიკურ პარტიას 100 ადრე აცარაზოს და უწყია საარჩევნო კამპანია არჩევნებამდე თითქმის 3 თვით ადრე, იმბრალო მიზეზის გამო, რომ ჩვენი კანონმდებლობით არჩევნები, როგორც წესი, ინიშნება არჩევნებამდე 2 თვით ადრე. თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ასეთი უცნაური გამონაკლისი, რომ არჩევნები დაინიშნა თებერვლის 4 თვით ადრე, ამიტომ ერთი თვის განმავლობაში ჩვენ ვაჯერებდით პოზიციებს, არ ვჩქარობდით, განსხვავებით სხვა პარტიებისაგან. რესპუბლიკური პარტიის მდგომარეობა იყო განსხვავებული, სპეციფიკური, იმიტომ რომ საქართველოს მთავრობა დღემდე იყო კოალიციური, მოგესალმებით, სამი რესპუბლიკური მინისტრი საქმიანობდა მთავრობაში ოცნების წევრებთან ერთად და ეს ორპარტიული მთავრობა, კოალიციური მთავრობა, თითოეულ მინისტრ და მინისტრების პარტიებს განსაკუთრებულ პასუხისმგებლობას აკისრებდა. ჩვენ 27 მარტს მივიღეთ ეროვნული კომიტეტის გადაწყვეტილება და გავაჟღერეთ ეს გადაწყვეტილება მარტის ბოლოს, რომ რესპუბლიკური პარტია არჩევნებში მონაწილეობას მიიღებდა დამოუკიდებლად და რომ პარტნიორულ კონკურენტულ რეჟიმში გავაგრძელებდით საქმიანობას სხვა პარტიებთან, მათ შორის ქართულ ოცნებასთან, და რომ პარლამენტში ძირითადად იქნებოდა კონკურენტული რეჟიმი,
ეს ასეც იყო აპრილ მაის ივნისის თვეებში. რა შეეხება აღმასრულებელ ხელისუფლებას, სწორედ იმის გამო, რომ რესპუბლიკური პარტიის მნიშვნელოვანი ფიგურები წარმოადგენდნენ ქვეყნისთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვან მიმდინარეობებს, ხელმძღვანელობდნენ უცხებებს, სამინისტროებს და უპირველეს ყოვლისა გულისხმობ თავდაცვის სამინისტროს, ამ ვითარებაში ბევრი რამ იყო გასაკეთებელი ისეთი, რასაც ჭირდებოდა სწორედ დინახი და შევის მინისტრობა. იგივე ვითარება იყო ასევე გარემოს დაცვის თუ შერიგების სამინისტროებში. ჩვენ გაზაფხულზე გავატარეთ საქართველოს სახელმწიფომ და თინახი დაშერმა, როგორც თავდაცვის მინისტრმა უპირველეს ყოვლისა, ძალიან მასშტაბური წვრთნები ამერიკელი და ბრიტანელი სამხედროების მონაწილეობით. იყო ძალიან დიდი კონფერენცია მაისის ბოლოს უსაფრთხოების საკითხებზე, 26 მაისის აღნიშვნა, ვარშავის სამიტისთვის მზადება და მემორანდუმს მოეწერა ხელი, რომელიც ასევე ჩვენი თავდაცვის სამინისტროს მნიშვნელოვანი და აქტიური მონაწილეობით იყო შექმნილი კერის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის საქართველოში ვიზიტის დროს სულ რამდენიმე დღის წინ და ბოლო აკორდი ეს იყო ვარშავის სამიტი, სადაც სრულიად კაფეოდა ნაწილი იყო და ეს იყო პრემიერ კვირიკაშვილის სურვილი საჯაროდ გამოხატული, რომ საქართველოს წარმოდგენილი ყოფილიყო პრეზიდენტთან ერთად საქართველოს თავდაცვის მინისტრით სწორედ თინა ხიდაშელი. ამიტომ ამ მნიშვნელოვანი საკითხების უზრუნველ საყოფად ჩვენ შესაძლებლად ჩავთვალეთ, რომ ჩვენი მინისტრები რამდენიმე თვის განმავლობაში ყოფილიყვნენ საკუთარ პოზიციებზე. მეტიც, ჩვენ საარჩევნო კამპანია ფაქტობრივად დაწყებული გვაქვს, კარგა ხანია და პარლამენტში ძალიან მწვავე დებატები ჰქონდა ქართულ ოცნებასთანაც და ნაციონალურ მოძრაობასთანაც და ბევრ საკითხზე და პარალელურად ჩვენ ქართულ ოცნებას პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილს შევთავაზეთ, რომ ევროპული ხაიდის კოალიცია, ევროპული ხაიდის პოლიტიკური ცხოვრება მიგვეყვანა არჩევნებამდე. ევროპაში მოგეხსენება კოალიციები ბატონო, მოჩნდა ქართული ოცნება, რომ სწორედ ამ სიმაღლეს შეცდომოდა, როგორც თქვენ. Ну, გაუჭირდა ახლა რაზე. მე იყო კონსენსუსი, მაგალითად კვირიკაშვილთან თინა ხიდაშელის აუცილებლად ვარშავაში ყოფასთან დაკავშირებით, ანუ რა იყო ის განმასხვავებელი საკითხები, რომელიც ვერ შეთანხმდა ორ პარტიას შორის ამ შემთხვევაში ქართული ოცნება. Короче, ამაზე ახლა მე მგონი აღარ ღირს საუბარი. მარტივიც არის საჯაროთას თქვა ქართულმა ოცნებამ, ისმა დამფუძნებელმაც და მოკრადმა ხელმძღვანელმაც, რომ ისინი ვარაუდობენ 95-100 მანდატის აღებას, 2-3-ის აღებას, ეს არ არის კვალიტიციური პროგნოზი ჩემი აზრით, და ამით მათ უნდათ ერთპარტიული მთავრობა და კოალიციურობასთან მიმართებაში ქართულ ოცნებას განსხვავებული პოზიცია აქვს ვიდრე რესპუბლიკურ პარტიას. საერთოდ ევროპული პოლიტიკა კოალიციურია. უიშვიათესი გამონაკლისის გარდა ევროპაში არ არსებობს, ძალიან იშვიათი გამონაკლისის გარდა, აი ბრიტანეთი იყო ასეთ გამონაკლისში და იქაც პარტია გაიყო შვაზე ევროკავშირში დარჩენის მომხრეებსა და სამსველებს შორის და აქეთ გადადგა პრემიერი კამერონი და ეს უკვე ახალი პრემიერი უნდა ყავდეთ. ამიტომ ჩვეულებრივ არის 2-3-4 პარტიული კოალიციები მთავრობაში. საქართველოში ორპარტიული კოალიცია არის საიდრემდე, მაგრამ ნუ რაკი ქართულმა ოცნებამ ერთპარტიულობაზე ჩემი შეფასებით პოსტსაბჭოურობაზე უფრო გააკეთა აქცენტი. ჩვენ კიდე რესპუბლიკელები უფრო აქცენტს ვაკეთებთ მრავალპარტიულობაზე, მეტ დემოკრატიაზე, მეტ ევროპულობაზე. ამიტომ აქ დემოკრატიულ სტანდარტებთან დაკავშირებით ჩვენსა და ოცნების მნიშვნელოვან შორის სხვაობა გამოიკვეთა. მაგრამ ეს უკვე მოხდა, ეს მოულოდნელი ჩვენთვის არ ყოფილა. ამიტომ უნებრივია ჩვენი წარმომადგენლები, რომლებიც აღარ არიან მთავრობაში, ხიდაშელიც და ზაქარიაშვილიც აქტიურად იქნებიან ჩართული და მიეხმარებიან პარტიას საარჩევნო კამპანიაში. რაც შეეხება ჩემს
გადაწყვეტილებას და პარტიის გადაწყვეტილებას, რომ მე კენჭი ვიყავ არა საქართველოს პარლამენტში, რომლის წევრიც ვიყავი 4 მოწვევის და 13 წელი მაქვს პარლამენტში გატარებული, არამედ აჭარის უზენაეს საბჭოში, რომლის წევრიც ყოფილვარ 25 წლისკენ 90-იან წლების დასაწყისში. საქართველოში ორი არჩევნებია და არა ერთი. რესპუბლიკელებმა ყოველთვის ვიცოდით, რომ აჭარის უმაღლეს საბჭო და ბათუმის პოლიტიკა, ბათუმის პოლიტიკური სივრცე მნიშვნელოვანია მეორე ფუნქციის მატარებელი, არა მარტო იმიტომ, რომ აჭარის ავტონომია, თუმცა ამიტომაც ეს არის მეორე წარმომადგენლობითი ორგანო. იქ ნაციონალური მოძრაობის ლიდერი არის ყოფილი პრემიერ-მინისტრი აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ლევან ვარშალომიძე, ქართული ოცნებიდან სულ ახალ გადამდგარი თავდაცვის მთავრობის თავმჯდომარე ბატონი ხაბაძე. მე მიმართე მათ ორივეს, რომ კარგი იქნება. მეც ვრუნდები ჩემშობლიურ ქალაქში, ნუ მეც ვარშალომიძეს და ხაბაძეს ვიყოთ ერთმანეთის კონკურენტები ბათუმში, მის ცენტრალურ ოლქში, მაჟორიტარულ არჩევნებში, აჭარის უზენაეს საბჭოს არჩევნებს. რა თქმა უნდა, ჩემი მონაწილეობა და რესპუბლიკური პარტიის აქტიურობა აჭარის უმაღლეს საბჭოში ასეთი რამ ყოფილა 90-იან წლების დასაწყისში, როცა მე გავხდი ბათუმელი მაჟორიტარი და სწორედ ბათუმელი ამომრჩევლის მანდატით მოვაწერე მე ხელი 91 წელს დამოუკიდებლობის აქტს. არც მრგვალი ვიყავი და არც წითელი, სხვათა შორის მესამე პოლიტიკურმა ძალამ მოიგო მაშინ 2004 წლებში. ასევე ჩვენმა ძალიან მნიშვნელოვანმა აქტიურობამ აბაშიძის რეჟიმის დაძლევაში განსაზღვრული როლი ითამაშა. დღესაც ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების ერთობლივი საპირწონე შეიძლება იყოს ბათუმში, აჭარაში საქართველოს რესპუბლიკური პარტია და რა კი პრინციპში ჩემთან არის პირველად ასოცირებული რესპუბლიკელობა ჩემს მეგობრებთან ერთად აჭარაში. ამიტომ მე საჭირო ჩავთვალე, რომ მივეხმარო პარტიას ამჟამად აჭარის უმაღლეს საბჭოში და ვიქნები წარმოდგენილი ამ ერთი ვადით აჭარის უმაღლეს საბჭოში და არა პარლამენტში. ბატონ დავით, აჭარასთან დაკავშირებით კითხავთ, დღეს დგას საკითხი პრეზიდენტი წარადგენს პატარაძეს, ამ შემთხვევაში დაჭირდება მხარდაჭერა, კონკრეტულ სიტუაციას შეფასებასთან დაკავშირებით მინდა რომ თქვენი მოსაზრებაც მოვისმინოთ, დაჭირდება ქართულ ოცნებას მხარდაჭერა ან თავისუფალი დემოკრატების ან შესაძლოა რესპუბლიკელებს ან რაც ნაციონალური მოძრაობის. როგორი იქნება თქვენი პარტიის წარმომადგენელთა პოზიცია პატარაძესთან დაკავშირებით? ეს ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერის ალბათობა ძალიან დაბალია. არის თავისუფალი დემოკრატები, რესპუბლიკელები და ეროვნული ფორუმის წარმომადგენლები. სწორედ ამ დეპუტატებზე იქნება დამოკიდებული ან მათ ერთ ნაწილზე გახდება თუ არა მთავრობის თავმჯდომარე ბატონი პატარაძე. მე ვფიქრობ, ეს არის მშვიდი და ნორმალური საკითხი. ალბათ აჭარის მთავრობის თავმჯდომარეობის კანდიდატი შეხვდება იმ დეპუტატებს, რომელთა ხმაზეც არის დამოკიდებული მისი კანდიდატურის გასვლა ან ჩავარდნა. ამჟამად მე განსაკუთრებულ პოზიციას კი ან არას ვერ გეტყვით, არ გეტყვით, გასაგები არის, ჩვენ ვართ თავისუფალი მანდატის მქონე. რესპუბლიკური მანდატი არის თავისუფალი მანდატი, იქ ჩვენ არ ვართ დამოკიდებული რომელიმე სხვა პოლიტიკურ ჯგუფზე. ჩავთვლით საჭიროს, ნორმალური პროექტი იქნება, ნორმალური პროგრამა ექნება, ნორმალურად გამოიყურება. ყაზახეთში ელჩი იყო, კარგი CV აქვს, კარგად მეტყველებს, როგორც ვიცი. თუ მან ჩათვალა, რომ თუ ჩვენმა დეპუტატმა გიორგი ბასალკინმა პარტიასთან შეთანხმებით ჩათვალა, რომ ეს კანდიდატი კვალიფიციური თავმჯდომარე იქნება ბათუმში, აჭარაში, ნუ მაშინ მიიღებს ჩვენს მხარდაჭერას. თუ არადა ვერ მიიღებს, ჩვენ არ ვაყენებთ პირობებს და ჩვენ არ ვაჭრობთ. მაგალითად, ჩვენ დღეს იქ ყავს განათლების, მეცნიერების და სპორტის მინისტრი გია თავამაიშვილი, რომელმაც აგერ სულ ახლახან გააკეთა ოფიციალური განცხადება, რომ ის მინისტრად დარჩება ან არ დარჩება იმ შემთხვევაში და იმის მიხედვით რესპუბლიკური პარტია რა გადაწყვეტილებას მიიღებს.
ну ის ახლა პარტიის დატოვება ზოგიერთისგან განსხვავებით არ აპირებს. ამიტომ ჩვენ აი მინისტრთან დაკავშირებითაც რაიმე წინასწარი არ პიატება არაგვაც საქართველოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ ვერ გაითავისა, არ გაითავისა, არ მოინდომა კოალიციური ორპარტიული მთავრობის არჩევნებამდე მისვლა. აჭარის არის ახალი პრემიერ-მინისტრი, მოინდომებს თუ ვერ მოინდომებს იერარქიულად აუგზავნენ თუ ვერ აუგზავნენ კოალიციურ მთავრობას და რესპუბლიკის 4 მინისტრი ისულ და ამ 4-დან ერთ-ერთი რესპუბლიკელი მინისტრი იყოს თუ არა, ამის მიხედვითაც მივიღებ ჩვენ გადაწყვეტილებებს. ესეც არის ინდიკატორი, უნებრივია, თუმცა ამ თემებზე როგორც მინისტრთან, ისე აჭარის უმაღლეს საბჭოში დიდი კომისიის, განათლების, მეცნიერების, კულტურის კომისიის თავმჯდომარესთან, მინისტრი რესპუბლიკელი ტაომაიშვილი და კომისიის თავმჯდომარე რესპუბლიკელი მასალკინი არიან სწორედ ის ადამიანები, ვისთანაც კონსულტაციები მოუწევს აჭარის მთავრობის თავმჯდომარეობის კანდიდატს. ну мы сам дгенсат сватаშოვნა. ბატონ დავით, ჩვენ დრო სამწუხაროდ იწრება და თავად ახსენეთ გიგლაგუაშვილი, როგორც ცნობილი ხდება ის ქართული ოცნების მანდატს ჩაიბარებს პარტიის. ეს ინფორმაცია იყო თქვენთვის ცნობილი, როდესაც მან გადაწყვეტილება გაგაცნოთ? ჩვენთვის ცნობილი იყო, რომ ის ტოვებდა პარტიას, რომ ისწებოდა მინისტრად. რა შეეხება მის შემდგომ ნაბიჯებს, ახლა ჩვენ აღარ ვერევით ის ამბებში, ის აღარ არის ჩვენს მიმართ ანგარიშვალდებული, ჩვენ თვითონ მას მოუვიდა შეცდომა, ну ამასთანავე ჩვენ მისი კვალიფიკაცია შეკეშა დაგვიხენებია, ის იყო კარგი დეპუტატი, კარგი რესპუბლიკელი კომიტეტის თავმჯდომარე, კარგი რესპუბლიკელი გარემოს დაცვის მინისტრი. Ну ნახოთ, ახლა ამ კვალიფიკაციას ის შეინარჩუნებს და ახალ პარტიაში რაც იზამს, არ ვიცი, არა მაქვს ინფორმაცია მის თაობაზე, მას ერთი პარტიის მანდატთან განშორებიდან მეორე ახალი მისთვის პარტიის მანდატის მიღებამდე რაიმე პაუზა ჭირდება, თუ საერთოდ არ ჭირდება პაუზა, ამის თაობაზე მე ვერაფერს გეტყვით. მე არ მგონია, რომ ახლა გიგლა ძალიან ესეთი არ ხასიათზე იყოს, ისე როგორც არც პარტიაში დარჩენილი რესპუბლიკელები არ ვართ ძალიან კარგ ხასიათზე, მაგრამ ეს პროცესია ჩვენ ერთმანეთს მტრებად არ მოვეკიდებით, აი ეს არის. უბრალოდ ხო რესპუბლიკელები, მე დღეს ვთქვი, რომ ამ 38 წლის განმავლობაში 39 წელია ვარსებობთ, კომუნისტების დროს დისიდენტობა გამოგვივლია, გამსახურდიას დროიდან მოყოლებული სულ ოპოზიციაში ვიყავით, ახლაც ხელისუფლების მერე ისე ოპონირების რეჟიმში ვართ ქართულ ოცნებას და ჩვენ ვიცით ოპოზიციონერობა, ჩვენ ვიცით ხელისუფლებას. ხანდახან ამ 38 წლიან მარათონ გზაზე, მარათონის 38-ე თუ 39-ე კილომეტრზე, ну ხანდახან ვიღაცა ჩამოგშორებია, ძალიან კარგი და ძალიან კვალიფიციურია, იმიტომ რომ როგორც წესი რესპუბლიკურ პარტიაში სხვანაირები არ არიან. ბატონ დავით, ძალიან მოკლედ უნდა დაგემშვიდობოთ, თქვენ ახსენეთ, რომ იცით ოპოზიციონერობას და ხელისუფლებაში ყოფნაც. როგორ იქნება თქვენთვის მომდენო 4 წელი, როგორ ვარაუდობთ და რა პროგნოზები გაქვთ? მაგალი ალბათობით რესპუბლიკური პარტია იქნება წარმოქმნილი როგორც საქართველოს პარლამენტში, ისე აჭარის უმაღლეს საბჭოში. იქნება თუ არა რესპუბლიკური პარტია წარმოქმნილი საქართველოს ან აჭარის კოალიციურ მთავრობაში, ეს დამოკიდებული იქნება ძალთა ბალანსზე პარლამენტის და აჭარის უმაღლეს საბჭოში შემადგენლობაში და ასევე იმაზე, ჩვენ შევძლებ თუ არა ჩვენი ღირებულებითი ერთობის უზრუნველყოფას, რომელიმე პარტიასთან შესაძლოა არ კრიტიკული ჯამი არსებობდეს კოალიციისთვის საკმარისი, მაგრამ ვერ იყოს იდეოლოგიური თანხმედა. ამიტომ პარტია, რომელიც იღებს არჩევნებში მოაწყოს მთელ მსოფლიოში დემოკრატიულ სამყაროში, ეს ასია. წინასწარ არასდროს არ იცის ამ პარტიამ დანამდილები და მტკიცედ ის ხელისუფლებაში იქნება თუ ოპოზიციაში. ჩვენ ვიქნებით სახელისუფლებო კოალიციაში თუ ამის მანდატს მოგცემს ამომრჩეველი, ვიქნებით ოპოზიციური ფრაქცია თუ ჩვენი მანდატი იქნება ამოდენობის და მე იმედი მაქვს, რომ ახლა სხვა ნაკლებ მიმზიდველი და ნაკლებ სასიამოვნო პერსპექტივა არ გვემოკლებს.
გასაგებია, დიდი მადლობა რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი დავით ბერძენიშვილი საუბრობდა რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში. ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ამავე თემაზე საუბრეთ, ამ შემთხვევაში ქართული ოცნების წარმომადგენლებისგან და თავად ქართული ოცნების საარჩევნო გეგმებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად, დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში.